საღამო მშვიდობისა. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა. გავშლით ოშო ზენტაროს ასეთ თემაზე. აი მაგალითად გავთ ურთიერთობა ადამიანთან, მამაკაცთან და ვერ გაგირკვევიათ თუ რა ურთიერთობა ეს. რა პერსპექტივა შეიძლება ქონდეს ამ ურთიერთობას. და დღევანდელი გაშლა სწორედ აი ამ ინფორმაციას მოგცემთ და რო გაიშლება სამ ვარიანტად. გავშლით ოშო ზენტაროს. შეცაფერისი სქემის მიხედვით და ამ სქემას ქვია გასაღები. ანუ თქვენ მიიღებთ ინფორმაციას, იგივე გასაღებს, რომ თქვენ გაირკვეთ თუ რა ურთიერთობა არის დღეს აი ამ პიროვნებასთან. რა ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო აი თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ. გაგარკვიოთ ამ ურთიერთობაში, მის გრძნობებში, ასევე თქვენს გრძნობებშიც მის მიმართ. აბა ვნახოთ. პირველი. როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ ურთიერთობას? რა არის დამალული ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავს ტარო? მეორე. თქვენი გრძნობები. რასაც თქვენ თვითონაც ვერაცნობიერებთ, ქვეცნობიერად რაღაცა გრძნობებია, რომელიც არ გასვენებთ. მესამე. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. მეოთხე ეს არის უკვე რო თქვენ პაუზა უნდა გავაკეთოთ, უნდა გადავხედოთ აი ამ მიღებულ ინფორმაციას და რა ინფორმაციაც წამოვა აი მას გეტყვით. მეხუთე. რა ხდება თქვენს სხეულში? ანუ ესე იგი ურთიერთლტოლვა რა დონეზეა? ნახოთ აბა რა ხდება თქვენს ორივეს სხეულში. ურთიერთლტოლვა. მეექვსე. თქვენი გული, თქვენ ორივეს გული. როგორ გული და სული ხო ერთი და იგივეა? და ესე იგი ფიზიკურ დონეზე როგორ უნდა ხართ, ეხლა სულიერ დონეზე როგორ ეწყობა თქვენი გული და სული აი ერთმანეთთან, რა ჰარმონიაში ხართ? მეშვიდე. როგორ უგებთ ერთმანეთს გაგება თქვენი? მერვე. რა ხდება? ეს რა ურთიერთობა არის? აი ესე. პირველი. რა არის ჩახშობილი? რა არის აი როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? ტაროს კარტი თქვენს ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად შემოკარგო, რომ მთლიანად მინდობილი ხართ. მინდობილი ხართ, ძალიან კარგად გრძნობთ თავს, ჰარმონიულად, მაგრამ რაღაცა ინტუიციურად, რაღაცა არ გასვენებთ, რაღაცა ფიქრები. თითქოს გეშინიათ, რომ ეს ურთიერთობა არ დაიღვეს, არ დაიშალოს, არ დაშორდეთ ერთმანეთს. მეორე. თქვენი ქალური გრძნობები მის მიმართ. აი, შეიძლება ითქვას, ეს იგი შემდეგ იყვართ ეს პიროვნება. და აი, ისე ხართ ჩაფღაუჭებული ამ პიროვნებაზე. მესამე. აბა მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ. მამაკაცი. აი, ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა გაქვთ. მეოთხე. შეიძლება ითქვას, რომ აი
ორივე თავდავიწყებით ხართ ერთმანეთთან. აი ძალიან ერთგულად, ძალიან მთელი გრძნობებით, ფიზიკურ სულიერ დონეზე. აბა თქვენი ურთიერთლტოლვა ფიზიკურ დონეზე როგორია? ფიზიკურ დონეზე არის ელტოლა და კიდევ უფრო მეტი ჰარმონიაც არის შესაძლებელი ამ ურთიერთობაში, რომ არა რაღაცა წარსულის რაღაცა კომპლექსები, წარსულის რაღაცა ფიქრები, წარსულიდან მომდინარე რაღაცა პრობლემები. აი ეს გიშლით ხელს. თქვენ დანარჩენი აი ყველაფერი არის ძალიან იდეალურად თქვენ შორის. მეექვსე ნახოთ, აბა ეს არის სული და გულით როგორ ხართ ერთმანეთთან, ასევე ძალიან კარგად ჰარმონიულად, აი მინდა გაჩვენოთ, აი ასე ძალიან ჰარმონიულად ხართ ერთმანეთთან. ეხლა გაგება სულიერ დონეზე, ასევე სულიერ დონეზედაც კიდევ გეუნებით, აი რაღაცა უშლის ხელს, რაღაცა წარსულის გადმონაშთი, რაღაც ქვეცნობიერში არის დალექილი, იცით, რაღაცა ძალიან უშნოდ, ძალიან უხეშად, რაც გიშლით ხელს, აი სულიერ დონეზე რაღაც უფრო რო განთავისუფლდეთ. თქვენ ძალიან მესაკუთრე ხართ, იცით? ძალიან მესაკუთრე ხართ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს პიროვნება დღეს რომ თქვენგან წავიდეს, ხო, აი თქვენ შეიძლება გაგიშდეთ და ძალიან განიცადოთ, ასე არ შეიძლება შემოკარგო. იქნებ რამე ემართება, ღმერთმა დაიფაროს, მაშინ რა, თქვენც უნდა დაიღუპოთ. და მერვე, აბა როგორ აცნობიერებთ? როგორ საბოლოოდ პერსპექტივა? პერსპექტივა არის ძალიან კარგი, ძალიან მშვენიერი ამ ურთიერთობაში. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო, ბოშოძენ ტარო თქვენს შემდგომ ურთიერთობის განვითარებას. აბა ნახოთ, როგორ ხედავს. აქ პერსპექტივა ნაკლებია. ეხლა ხართ ერთად, კი ბატონო, ძალიან კარგად, ძალიან გზნებარე გზნობებია, ყველაფერი კარგად არის. ხო, თან რაღაც ეს წარსულის რაღაც ძველი რაღაც კომპლექსები არის თქვენს ქვეცნობიერში, რომელიც დროდადრო გიშლით ხელს, ეს გამოიხატება თქვენს ხასიათზე. აგრეთვე რაც შეეხება პერსპექტივას, ხო, აი თქვენი ეს იმდენად აღმაფრენაში ხართ ორივე, ხო, რომ თქვენ გეშლებათ ერთი რაღაცა და გავიწყდებათ. რაც უფრო თავდავიწყებით არის ადამიანი, ხო, ის უფრო გადის რეალობიდან. თქვენ კარგავთ რეალობას, ჩემოკარგო, გესმით? დაბრუნდით რეალობაში და გაითვალისწინეთ რაღაცები, რაზედაც თქვენ შეგნებულად ხუჭავთ თვალებს. და აი სწორედ აი ეს რეალობა, რომელიც უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას. თქვენი ძირს დაშვება ჩანს სამწუხაროდ და რეალობაში თქვენი მოქცევა, აგრეთვე ამის მერე უკვე იწყება თქვენი ძალიან თქვენი ურთიერთობის შენელება, საგრძნობლად შენელება და ეს ურთიერთობა იღებს სახეს, იცით როგორს? აი ერთ-ერთი ცხოვრებისეული თავგადასავალი, ერთი ლამაზი რომანი. აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია გამოჩნდა. ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. იშლება ოშოძენ ტარო შესაფერისი სქემის მიხედვით და ამ სქემას ქვია გასაღები. ამ სქემის მიხედვით ჩვენ გავარკვევთ, როგორი ურთიერთობა გაქვთ თქვენ ამ ადამიანთან. როგორ, რა ქვია, რა ურთიერთობა არის ეს? რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას?
როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას, მისი გრძნობები, თქვენი გრძნობები ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე და ასე შემდეგ. ხო, ნახოთ. პირველი. ხო, ნახოთ. რას უნდა ხედავდეთ და რას ვერ ხედავთ ამ ურთიერთობაში? თქვენი ქალური გრძნობები, აი ამ ურთიერთობის მიმართ. მისი მამაკაცური გრძნობები ამ ურთიერთობის მიმართ. მეოთხეს რომ გადავხედავ ბოლოს, იმის მიხედვით გეტყვით ინფორმაციას. მეხუთე. ფიზიკურ დონეზე როგორ ხართ ერთმანეთთან, რა ტოლვა ქვია ამას, როგორი ტოლვა გაქვთ. მეექვსე. ინტუიციური გაგება, გულით და სულით როგორ ხართ ერთმანეთთან. მეშვიდე. აი ეს და ეს, სული და გულით გაგება მაინტერესებს, როგორ ხდება. და მერვე პერსპექტივა, ურთიერთობის პერსპექტივა. პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეს. დღეს თქვენი ურთიერთობა გამოიყურება ასეთ ნამდვილი სიგიჟე. ნამდვილი სიგიჟე. ახლა რაში მდგომარეობს ეს სიგიჟე? აბა ვნახოთ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა ვნახოთ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ეს არის აღმაფრენა. აღმაფრენა და ინტუიცია განვითარებული, ბედნიერების შეგრძნება და რეალობიდან გასვლა. აქაც ისევე როგორც წინა ვარიანტი არის თავდავიწყებული სიყვარული. შემდეგ მესამე, მამაკაცის ლტოლვა თქვენს მიმართ, მისი ლტოლვაც, მისი ენერგიები გამოსცა თქვენს მიმართ. მეოთხე, ჩემო კარგო, ყველაფერი გადაჭარბებული, ეწინააღმდეგება სამყაროს კანონებს. ეს გრძნობა თქვენ მიგიყვანთ სულიერ ფრუსტრაციამდე. გამოგფიტავთ თქვენ, დაგმართებთ დეპრესიას, დაგმართებთ ნევროს. შემდეგ მეხუთე, ინტუიციური გაგება. ინტუიციური, ესე იგი, როგორ უგებთ ერთმანეთს, იცით, აი გადასარევად უგებთ ერთმანეთს, ძალიან ჰარმონიულად უგებთ ერთმანეთს, ფიზიკურ დონეზე დაც უგებთ ერთმანეთს. მეშვიდე, სულიერ დონეზე დაც. ეს არის თქვენთვის როიტყვენ აი ახალი რაღაც აღმოჩენა, ეს ურთიერთობა. ალბათ წინა ურთიერთობიდან ვერ, ალბათ წინა ურთიერთობასთან ადარებთ, ეს შედარებებს ახდენთ და მასთან შედარებით ეს არის პირდაპირ თავს გრძნობთ, აი რა არ ვიცი, პირდაპირ ძალიან ბედნიერად ამ პიროვნებასთან. და პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აქაც არ არის პერსპექტივა, აქაც ჩანს მარტოობა. როგორც პირველი ვარიანტი, ისე ეს ვარიანტიც არის სასწაული სიყვარული, როიტყვენ რომეო და ჯულიეტას სიყვარული თავდავიწყებამდე, მაგრამ ტკივილიანი დასასრულით. ამ დასასრულს უნდა შეეკუოთ, ჩემო კარგო, ეხლავე. და როიტყვენ აი დღევანდელი დღით, აი ამ ბედნიერი წუთებით შემოიფარგლეთ. ეს იყო მეორე ვარიანტი. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი. და შლით ტაროს კარტს, ოშო ძენ ტაროს კარტს ასეთ თემაზე. ეს არის გასაღები და თქვენ გინდათ გაიგოთ რა ურთიერთობაა ეს, რა პერსპექტივა ექნება, უყვარხართ თქვენ, როგორ გიყვართ, როგორ უყვარხართ, რას ფიქრობთ თქვენს მიმართ და ასე შემდეგ. პირველი. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? რა ურთიერთობაა ეს? მეორე. თქვენი გრძნობები მის მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ზოგადი კარტი. მეხუთე. ინტუიციის დონეზე როგორ ხართ განწყობილი ერთმანეთის მიმართ.
მეექვსე გულით სხეულით, სხეული როგორ ეწყობით ერთმანეთს ფიზიკურად და როგორ ეწყობით ერთმანეთს გულით და სულით და მეშვიდე ხო ეს ორი არის თქვენი და მისი შეწყობა სულიერ დონეზე მერვე პერსპექტივა მერვე პერსპექტივა პირველი ეს ურთიერთობა ეს ურთიერთობა არის მე მგონი აქაც რაღაც ძალიან დიდ სიყვარულზეა საუბარი მაგრამ აქ მე მგონი რაღაცა ცალმხრივი სიყვარული უნდა იყოს მეორე თქვენი გრძნობები მის მიმართ არის ცეცხლოვანი ენერგიული ძალიან თავდავიწყებული თქვენი გრძნობები მისი გრძნობები ნახოთ მისი გრძნობები მისი გრძნობები არის თქვენგან გამომდინარე თქვენ რომ გიყვართ ის ისიც აქედან არის ბედნიერი ხომ გესმით აი კმაყოფილია უფრო კმაყოფილია ის არის მიმღები ამ ურთიერთობაში აბა მეოთხე ვნახოთ მეოთხე დღევანდელი დღით ცხოვრობთ თქვენ ორივე ამ სიამოვნებაში და ამ ურთიერთობაში მეხუთე მაგრამ სამაგიეროდ ბინძურდება თქვენი სული და ქვეცნობიერი და გონება მეექვსე ინტუიცია სხეულით როგორ გსურთ ერთმანეთის სხეულით და სულით სხეულით და სულით ჰარმონია სრული და პერსპექტივა მაინტერესებს პერსპექტივა ამ ურთიერთობას არ აქვს საქმე საქმეზე რომ მიდგება ხო აი დაუშვათ ოჯახის შექმნაზე ხო უკვე ორივე დაიბნევით განსაკუთრებით ის და აქ არის კარმული კარტი ამოვიდა თუ შეუშლის ხელს თქვენს ურთიერთობას ეს იქნება წინაპრების ცოდვები რომლებიც არის გადმოსული თქვენზე ამიტომ გირჩევთ რომ სანთელი დაანთოთ და ილოცოთ წასულთა სულებისთვის რომ სადასასუფეველში იყვნენ და ღმერთმა შეუნდოს მათ. გარდაცვლილთა სულებისთვის ლოცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, აი აქ მიწიერ ცხოვრებაში, ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო, აი ასეთნაირად, ესე იგი, თქვენს ურთიერთობას ხელს შეუშლის კარმული რაღაცა, კარმული ვალები გაქვთ თქვენ, და გითხარით უკვე რაც უნდა გააკეთოთ ამისათვის და ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ეს არის ეს დასასრული იქნება თუ ამის მერე გაგრძელდება რა მე გამოსწორდებ აბა როგორ ხედავს ტარო აი ამ ეს არის დასასრული როგორ ხედავს აბა პერსპექტივა რამდენად არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა პერსპექტივა არის ნაკლები აქაც ჩანს ნაკლები პერსპექტივა აქაც იცით როგორი სიტუაცია რომ აი დიდი ბედნიერება დიდი სიამოვნება მიღებული თქვენ ორივე რო თქვენ ამ სიამოვნებაში ხართ ერთად ყოფნის სიამოვნებაში მაგრამ საქმე-საქმეზე რომ მიდგება ერთად ყოფნაზე და დაოჯახებაზე უკვე აღარ გინდათ უკვე განსაკუთრებით მამაკაცის მხრიდან. ხო, ასეთნაირად გაიშალა სამი ვარიანტი ასეთ თემაზე გასაღები. ანუ ჩვენ გავარკვიეთ სამი ტიპის ურთიერთობა. სამივე იყო ძალიან ცეცხლოვანი გრძნობებთან ქონდა საქმე. თითქოს რაღაცა წიგნს კითხულობდი, რაღაც ისეთი ინფორმაცია მოდიოდა. სამივე შემთხვევაში ეს იყო, რო ვიტყვი, დროებითი, დიდი სიყვარული, რომელსაც დაოჯახების პერსპექტივა არ აქვს. აი ესეთი ინფორმაცია მოგცათ ტარო, გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია. თქვენ უკვე
შეიარაღებული ხართ, აი ამ ინფორმაციით ეს კი ნიშნავს იმას, რომ უკვე გაფრთხილებული ხართ, რომ შეიძლება ასე მოხდეს. ხო, ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო ოშოძენ ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, ვისაც გნებავთ, ვინც მოისურვებთ ტაროსთან რამდენიმე შეკითხვის დასმას და ინფორმაციის გაგებას ისეთ საკითხებზე, რაზედაც თქვათ აზრზედაც ვერ მოდიხართ და არიცით და ამას ყველაფერს გეტყვით ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში შევხვდებით. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. დალაიქეთ ვიდეო და გავიწყდეთ. უბრალოდ ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ხილაკი და აწკაფეთ ზედ და ეს იქნება ესგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ.